ევროპის სახალგაზრდულ ფესტივალზე პირველი ოქროს მფლობელი რობინზონ ბეგლარიშვილი გურამ პაპიტაშვილის სახელობის გორის ჭიდაობის კომპლექსური სპორტული სკოლის აღსაზრდელია. გორელები არიან ამავე ფესტივალის ბრინჯაოს პრიზიორები 50 კილოგრამ წონით კატეგორიაში ზურაბ კახნიაშვილი და 55 კილოგრამ წონით კატეგორიაში თემურ ნოზაძე. მათ გამარჯვებას გორში უკვე ზეიმობენ. წონითი კატეგორიების მიხედვით, ესე იგი 50 კილოგრამში ასპარეზობს კახნიაშვილი ზურაბი, 55 კილოგრამში იასპარეზა თემურ ნოზაძემ და 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში იასპარეზა რობინზონ ბეგლარაშვილმა. სამივე სპორტსმენმა მედლები მოიპოვეს. თემურ ნოზაძემ და ზურაბ კახნიაშვილმა მოიპოვეს ბრინჯაოს მედლები, ხოლო რობინზონ ბეგლარაშვილმა მოიპოვა ოქროს მედალი და პირველი ოქროს მედალი მოუპოვა საქართველოს საერთოდ ამ ოლიმპიურ თამაშებზე. და დიდი წარმატებაა ჩვენი სკოლისა და საერთოდ ძიუდოს გამარჯვება არის ამ შეჯიბრებაზე.